მოგესალმებით მწარე პოდკასტი, როგორც დავაანონსე პოდკასტის გვერდზე, ჩვენ ვიწერთ ტევტონთა ორდენზე ახალ ეპიზოდს და ალბათ ეს შეუერთდება იმ სერიას, რომელიც ჯვაროსნულ თემებზე გვაქვს. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ეპიზოდი ტამპლიერთა ორდენზე, მითები და რეალობა ტამპლიერებზე. გვაქვს საქართველოს და ჩაშლილი ჯვაროსნული ლაშქრობები, ხა შეემატება ტევტონები და ასევე შემდგომში ალბათ სხვა ორდენებზეც გავაკეთებთ. ჩემის თუ მარი არის ნიკა შონია, ისტორიკოსი, რომელიც ბევრჯერ წვევია პოდკასტში. სალამი ნიკა. გამარჯობა, მოგესალმებით. ვისაც ისტორია უყვარს, განსაკუთრებით შუა საუკუნეების ისტორია, წარმოუდგენელია, რომ ტევტონთა ორდენი არ აინტერესებდეს და განსაკუთრებით მათი ეს ჩრდილოური ჯვაროსნული ომი, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებულ სივრცეში მოდიან, ხო, ისინი თითქოს, აი, ჩვენთვის ყოველთვის ჯვაროსნული ომი ასოცირდება ხოლმე მაინც პალესტინას, სირიასთან, ну, კარგი, ეგვიპტესთანაც თუნდაც, ან ჩრდილოეთ აფრიკასთან, ხო, სადაც ისლამურ სივრცესთან და აი წარმოგვიდგენია, რომ იქ უნდა ხდებოდეს ჯვაროსნული ომი, მაგრამ ეს ჯვაროსნული ომი, რადგანაც ძალიან ვრცელი ტერმინია, მარტო არ მოიცავს უშუალოდ მუსლიმების წინააღმდეგ, არამედ შეიძლება ქრისტიანების წინააღმდეგაც კი იყოს მიმართული, თუნდაც, ხო, მაგალითად ევროპაში ყოფილა, როდესაც ცალკეული რაღაც ერესების წინააღმდეგ იყო ჯვაროსნული ომები, მაგრამ ამ შემთხვევაში სწორედ ტევტონთა ორდენის ჯვაროსნული ომი უკავშირდება ჩრდილოეთ ევროპას, თანამედროვე ლიტვა, ლატვია, ესტონეთის ტერიტორიას, პოლონეთისაც ასევე და ბელარუსისაც, სადაც ჯერ კიდევ ამ დროისთვის არსებობდნენ წარმართები, რაც იშვიათობა იყო, ხო, უკვე ამ დროისათვის ევროპაში და სწორედ აი აქ წარიმართება მათი ძირითადი თავგადასავალი, მოკლედ რომ ვთქვათ. მაგრამ თავიდან მოდი დავიწყოთ იმით, თუ როდის გაჩნდა ტევტონთა ორდენი, რა სტრუქტურა ჰქონდა მას, ან რომელ ორდენს უკავშირდებოდა მისი დაარსება და რატომ ქვია ტევტონთა ორდენს, რატომ უწოდებთ საერთოდ მათ? როდესაც ეს ორდენი ატარებდა წმინდა მარიამ იერუსალიმელის გერმანული სახლის საძმოს ორდენები, ხო, ეს საქართველოს ჯვაროსნული ლაშქრობების ეპოქაში იქნება ისევ როგორც სხვა ორდენები, როგორც ეს იდეაში ტევტონთა ორდენი მოიხსენება ხოლმე სამეუსქმის, ასე ვთქვათ, სამება იქნება სამი დიდი ორდენის, ხო, ეს არის ტამპლიერთა ორდენი, ხო, ნუ ქრონოლოგიურად როცა ჰოსპიტალერთა ორდენი, ტამპლიერთა ორდენი და ტევტონთა ორდენი. თვითონ სახელი ტევტონთა ორდენი ნიშნავს, რომ ეს არის გერმანელთა ორდენი, იმიტომ რომ ლათინურ ენაში გერმანელები ასე მოიხსენიებიან, ხო, სხვადასხვა სხვადასხვა სახელით მოიხსენიებიან, ხოლმე მაგალითად გერმანელ ძმათა ორდენი, იერუსალიმის გერმანელ ძმათა ორდენი, ტევტონთა ორდენი, უბრალოდ ტევტონთა ორდენი და სხვა, მაგრამ მთავარი სახელი რაც მოდის, ეს ტევტონები, ანუ გერმანელები. თვითონ გერმანულ ენაში აქ არ არის ტევტონთა, იქ დოიჩენჰაუს არის ჩვეულებრივად, ნუ გაჩნია რა, მოკლედ რა ენაზე დაუძახებ, მაგრამ ნუ რადგან მაინც ეს იყო რომის ეკლესიის წიაღი, მაინც და რომის ეკლესიის წიაღი თუ არის, ესე იგი ლათინური ენა, უფრო მეტად შემორჩა სახელი ტევტონთა ორდენი. ეხლა როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ეს ხდება მე-12 საუკუნის 40-იან წლებიდან, როდესაც პაპი ცელესტინე მეორე ჰოსპიტალიერთა ორდენს უბრძანებს, ასე ვთქვათ, რომ მათ, ასე ვთქვათ, ზედამხედველობა გაუწიონ გერმანულ ჰოსპიტალებს იერუსალიმში. ეხლა მოდი ორი სიტყვით ვთქვათ, ეს ჰოსპიტალი რას ნიშნავს და სვენს არ ეგონოს, რომ ეს მაინც და მაინც არის დღევანდელი გაგებით ჰოსპიტალი, ანუ საავადმყოფო. ანუ წმინდა მიწაზე ეს ჰოსპიტალი ნიშნავდა ადგილს, რომელიც მიიღებდა პილიგრიმებს, აჭმევდა, ასმევდა, შეიფარებდა, ანუ რა თქმა უნდა, რამე თუ ჭირდა, მკურნალობასაც გაუწევდა, მაგრამ წმინდა გაგებით მხოლოდ საავადმყოფო არ არის. ესეთი ჰოსპიტალები მთელ წმინდა მიწაზე, რა თქმა უნდა, არსებობდა და აი გერმანელებსაც ჰქონდათ ასეთი ჰოსპიტალი იერუსალიმში, რომელიც ფარველობდა გერმანელ პილიგრიმებს, იმ გერმანელ პილიგრიმებს, რომლებსაც არც ადგილობრივი ენა იცოდნენ, ანუ იქრო ჩადიოდნენ, არც ფრანგული იცოდნენ და არც ლათინური არ იცოდნენ. ამიტომაც ასეთ ორდენს, ჰოსპიტალერთა ორდენს დაევალა ამ ჰოსპიტალის ზედამხედველობა. თუმცა
აქ ამ სივრცეში, ასე ვთქვათ, ვინც ამას გააკეთებდა, ისინი გერმანულენოვანები უნდა ყოფილიყვნენ. ანუ ჩვენ მარტივად რო ვთქვათ, უფრო ჰოსპიტალერთა ორდენის გერმანულ ნაწილს, იმიტომ რომ ჰოსპიტალერთა ორდენიც და ტამპლიერთა ორდენიც ინტერნაციონალური იყო. შეიძლება უფრო ფრანგულები, განსაკუთრებით ტამპლიერთა ორდენი, მაგრამ მაინც ინტერნაციონალური არის ყოველდღე, რომ მაინც ფრანგი ყოფილიყავ იმ ორდენში, რომ შესულიყავ. მაგრამ აი აქედან იწყება თემა ისეთი, რომ ეს არის გერმანელების მხოლოდ და გერმანულენოვანი უნდა იყვნენ ყველანი. ანუ მარტივად რო თქვათ, მე-12 საუკუნის 40-იან წლებში უკვე ყალიბდება გერმანელების რელიგიური ინსტიტუცია, რომელიც შემდგომში გადაიქცევა უკვე სამხედრო რელიგიურ ორდენად. განსაკუთრებით ეს ხდება მაშინ, როდესაც 1187 წელს დაიკარგება იერუსალიმი, სალადინი აიღებს იერუსალიმს და ლიუბეკელი და ბრემენელი, ეს არის ორი გერმანული ქალაქი ჩრდილოეთ გერმანიაში, ვაჭრები მოუვათ თავში იდეა, რომ აკრასთან, როდესაც მიმდინარეობს მესამე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს აკრას ალყა 1190 წელს, უნდა გააკეთონ საველე ჰოსპიტალი, რომელიც მოემსახურება, ასე ვთქვათ, გერმანელ ჯვაროსნებს, პირველ რიგში გერმანულ ჯვაროსნებს. აი სწორედ ეს საველე ჰოსპიტალი აკრასთან იყო ის საფუძველი, რისგანაც წარმოიშვა შემდეგ ტევტონთა ორდენი. ეს ჰოსპიტალი, ასე ვთქვათ, პაპმა ცელესტინე მესამემ უკვე ცნო, იმიტომ რომ ყველა ამგვარ ინსტიტუტს ჭირდებოდა პაპის ცნობა. ყველა ეს ორდენები მეთაურად, ამ ორდენთა მეთაურად ითვლებოდა სწორედ რომის პაპი და ავგუსტინელთა მონასტრის ტიპიკონიც უბოძა თავდაპირველად. მაგრამ შემდეგ უკვე ნელ-ნელა, მას შემდეგ რაც ნუ აკრა აიღეს და შიგნით შევიდნენ, ნელ-ნელა ეს ჰოსპიტალი გადაიქცა უკვე სამხედრო ორდენად და პაპის ბრძანებით და სანქციით და კურთხევით მათ უნდა დაეცვათ წმინდა მიწა ისევე, როგორც ამას აკეთებდნენ ტამპლიერები თუ ჰოსპიტალერები და მათ მერე შეიძინეს მონფორტის ციხესიმაგრე ალყას აკრის ჩრდილოეთით 1220 წელს და ეს გახდა მთავარი ბაზა ტევტონთა ორდენისა, რომელიც იცავდა გზას ფაქტობრივად იერუსალიმიდან ხმელთაშუა ზღვამდე. საკმაოდ მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე, რომელსაც 1271 წლამდე ინარჩუნებდნენ. და ახლა რამ გამოიწვია ეს გასამხედროება ამ თავდაპირველად შეიძლება ითქვას არა სამხედრო ის რა ქვია ორგანიზაციისა? გარკვეულ ეტაპზე წარუმატებელი ჯვაროსნული ლაშქრობების ფონზე, ჩაშლილი ჯვაროსნული ლაშქრობების ფონზე, ჯვაროსანთა რაოდენობამ და განსაკუთრებით გერმანელ ჯვაროსანთა რაოდენობამ და გერმანელ პილიგრიმთა რაოდენობამ იკლო წმინდა მიწაზე და აი ეს ნაკლოვანება, რომ შევსებულიყო, მოხდა უფრო მცირე ორდენის, ანუ ცირერიცხოვანი ორდენის გასამხედროება, რითიც მისი მნიშვნელობა გაიზარდა. იმიტომ რომ რა თუ მცირეა და ცოტა ხალხია შიგნით, ქმედითი რო იყოს, მაშინ რაღაც სხვა შინარსი უნდა შეიძინოს ამ ორდენმა და მცირე და ქმედითი ორდენების პრაქტიკა წმინდა მიწაზე უკვე არსებობდა, იგივე ტამპლიერების და იგივე ჰოსპიტალერების მაგალითზე და ტევტონთა, ასე ვთქვათ, გერმანელთა სინამდვილეშიც იგივე მოხდა. და უკვე შემდეგ ფრიდრიხ მეორის დროს, ეს არის საღვთო რომის იმპერატორი, ის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ტევტონთა ორდენს, მის მაგისტრს, ანუ ხელმძღვანელს ჰერმან ფონ ზალცას აქცევს იმპერიის პრინცად, ანუ რაიხსფიურსტად, რითიც ის ფაქტობრივად უთანავრებს იმპერიის სხვა პრინცებს. და ჩვენ ვიცით, რომ ფრიდრიხ მეორე გარკვეულ დროს, ასე ვთქვათ, მოიპოვა, დაიბრუნა იერუსალიმი და იერუსალიმის მეფედაც ეკურთხა და სწორედ აი ამ კურთხევის დროს სწორედ ტევტონთა
ხდება რაინდები მონტინდენ მის ესკორტს, ოდესაც ის როდესაც ხდებოდა მის კორონაცია და სხვათა შორის ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც გერმანელმა რაინდებმა ჯვაროსნული ომების ისტორიაში ასეთი აღმატებული პოზიცია დაიკავეს. Ну, ეს ლოგიკურიც არის, მანამდე უფრო ფრანგები დომინირებდნენ ხოლმე. Და მიუხედავად იმისა, რომ საქმეში ისეთი გავლენიანები არ იყვნენ ტევტონები, როგორც ტამპლიერები და ჰოსპიტალერები, მაგრამ აი ამ აქტით მათი გავლენა გამოიკვეთა იმ პერიოდში. კი, დროებით ამ პერიოდში მართლა ჰქონდა ტევტონთა ორდენსაც გამონათება წმინდა მიწაზე, მაგრამ რეალურად ეს ორდენი უკვე იმ დროს დაარსდა, როდესაც ჯვაროსნული ლაშქრობები ცოტა არ იყო და მინავლებული იყო. ანუ ამ შემთხვევაში ის პირველი ჯვაროსნული ომი განსაკუთრებით, როდესაც მაშინ რასაც მოყვა უბრალოდ მერე ტამპლიერებისა და ჰოსპიტალიერების დაარსება, რაღაც სხვა პერიოდია ჯერ კიდე ჯვაროსნული ისტორიისა და აი როდესაც ტევტონები ჩდებიან, ამ დროს უკვე ჯვაროსნული მოძრაობისადმი ინტერესი კიდევ იმდე ხელა აღარ არის, თითქოს სამხელაც მანამდე იყო და არც იმ მასშტაბის აღარ არის. ამიტომაც ამან გარკვეულწილად მოახდინა გავლენა იმაზე, რომ ტევტონთა ორდენი პალესტინა სირიაში ვერ იქცა ისეთ ძალად, როგორც მანამდე უკვე ხანგრძლივად უკვე არსებული ტამპლიერთა და ჰოსპიტალიერთა ორდენები იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ორდენმა მოახერხა საკმარისად მოძლიერება საიმისოდ, რომ როდესაც შემდგომში ის გააგრძელებს უკვე ევროპის ტერიტორიაზე მოღვაწეობას, აქვს სათანადო საფუძველი იმისა, რომ ითქვას, რომ ისინი მონაწილეობდნენ აღმოსავლეთში ჯვაროსნულ ომებში, ახლა იქიდან ჩამოდიან და ახალ ჯვაროსნულ ომში მიემართებიან. 1211 წელს ტევტონთა ორდენი სამსახურში მიიღო უნგრეთის მეფე ანდრაშ მეორემ და ტრანსილვანიაში დაასახლა. მათ უნდა დაეცვათ უნგრეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ საზღვრები წარმართი ყივჩაღების თავდასხმებისაგან. დროთა განმავლობაში ორდენის ძალაუფლება ისე გაიზარდა, რომ მეფე იძულებული გახდა ისინი გაეძევებინა, მაგრამ ადგილზე დატოვა ტევტონების მიერ ჩამოსახლებული გერმანელები ტრანსილვანიაში, ასევე რამდენიმე ციხესიმაგრეც დარჩა ამ ტერიტორიაზე, რომელიც თავის დროზე იქ ტევტონებმა აგეს. აქ ვთქვათ, რომ სხვათაშორის მეფე თავდაპირველად მან მოიწვია, მერე თვითონ წავიდა მეხუთე ჯვაროსნულ ლაშქრობაში, იქ იყო ამასობაში ტევტონები იკავებდნენ ციხესიმაგრეებს, სოფლებს და აი რაც შენ თქვი და კიდე რომ გავმეორდეთ, აი რაღაც მუდმივად სუ გერმანელ გლეხებს, გერმანელ ვაჭრებს, ბიურგერებს, ვიღაცებს ასახლებენ თავიანთ დაკავებულ ტერიტორიაზე. რაც ამ ხალხს თითქოს ეს სახელიც ხო ეგეთ იქვით, რომ გერმანულია და იქ ფრანკს არავინ არ მიუშვებს და არა თვითონ ორდენში ხო შეიძლება ფრანგებთან და ინგლისელებთან ერთად იბრძოლონ და მერე უკვე მოგვიანებით ეს ხშირად ხდება, როდესაც დანიელები, ფრანგები, ინგლისელი რაინდები ტევტონებთან ერთად ებრძვიან ლიტველებს თუ ვისაც ებრძვიან იქ. ეს აქვთ, რომ აი ამ ხალხს აიყვანენ, ჩაასახლებენ, გერმანული დასახლებები ჩდება. სხვათაშორის მერე ეს თავის გავლენის ქვეშ რომ მოაქციეს ეს უნგრელი არისტოკრატია და მეფე დაბრუნდა, იმათმა შეესჩივლეს მეფეს და მეფემ არ აპირებდა თავიდან ტევტონთა გაძევებას, მაგრამ მერე ტევტონებმა თქვეს, რომ ჩვენო მეფეს კი არ ვემორჩილებითო, არამედ რომის პაპსო პირდაპირო. ანუ მეფე ჩახსნეს ფაქტობრივად თვითონ და უკვე ამაზე გაბრაზდა მეფე და ჯერ არ ჰქონდათ ტევტონებს ის ძალაუფლება, რომ ეხა უნგრეთის მეფის წინააღმდეგ წასულიყვნენ. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ, რომ ფაქტობრივად 1225 წელს მეფემ ორდენი მოიშორა ქვეყნიდან, მაგრამ გერმანელ მოსახლეობას, ვინც იქ ცხოვრობდა, დარჩენის საფუძვლის უფლება მისცა. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი როგორც კი წავიდნენ ტევტონები იქიდან, მაშინვე განახლდა ყივჩაღთა საფრთხე და დაუბრუნდა ის პრობლემები, რაც ჰქონდათ მათ, იმიტომ რომ ტევტონები ბევრად უფრო ორგანიზებულად და პროფესიონალურად იცავდნენ იმ მიწებს, ვიდრე ამას ახერხებდნენ თვითონ უნგრელები. თუმცა რა ვიცი, თავიანთივე პოლიტიკამ ტევტონები მიიყვანა იქამდე, რომ მათ უნგრეთი დაატოვებინეს და შემდეგ გაჩერება იყო უკვე ბალტიის პირეთი. წარმართი პრუსიელები ხშირად ახორციელებდნენ თავდასხმებს პოლონეთის სამეფოს სასაზღვრო სამთავროებზე, განსაკუთრებით მაზოვიაზე, და მათი შემოსევების აღკვეთისთვის მაზოვიის მთავარმა კონრადმა
რომელიც მე-12 საუკუნის დასასრულს და მე-13 საუკუნეში მოღვაწეობდა, ჯვაროსან ტევტონთა ორდენს თხოვა, რომ დახმარებოდნენ. ორდენის რაინდიბერები, ანუ ისინი, რომლებიც შავ ჯვარს ატარებდნენ ლაბადაზე, მაზოვიაში 2030 წელს გამოჩდნენ და 10 წლიანი ბრძოლის შემდეგ თითქმის მთლიანად აღკვეთეს პრუსიელთა შემოტევები და ამ ტომის საკმაოდ დიდი ნაწილიც გაანადგურეს. ჰერმან ფონ ზალცას გაგზავნილ ტევტონებს კონრად ფონ ლანდსბერგი მეთაურობდა ამ დროს და მანვე დააარსა ჩრდილოეთში ტევტონთა პირველი ფორპოსტი, ეგრეთ წოდებული ფოგელსანგის ციხესიმაგრე. როდესაც თავიანთი მისია შეასრულეს, ტევტონებმა აღარ მოისურვეს გერმანიაში თუ წმინდამიწაზე დაბრუნება, სადაც ჯვაროსნები ამ დროისთვის რთულ მდგომარეობაში იყვნენ. 1293 წლისთვის ისინი თითქმის მთლიანად აკონტროლებდნენ დასავლეთ და აღმოსავლეთ პრუსიას, პორტი მემელიდან დაწყებული მდინარე ვისლამდე. ორდენი ძალიან გაძლიერდა და ჯერ რიგას დაადგა თვალი, შემდეგ კი ლიეტუვის მიწებზე დაიწყო ცეცხლითა და მახვილით მოქმედება. ნენელა ჯვაროსნები ტერიტორიებს იკავებდნენ ესტონეთში, ლატვიაში, ლივონიასა და კურლანდიაში. ტევტონთა ორდენი ბალტიის ზღვის სანაპიროს დიდ ნაწილს აკონტროლებდა და ძალიან ძლიერ სახელმწიფოს აყალიბებდა უკვე ამ დროისათვის. ანუ ისინი საშიში მეტოქეები გახდნენ ლიეტუვისთვის, პოლონეთისთვის და ნოვგოროდის რესპუბლიკისთვისაც. დაპყრობილ მიწებზე თანაც ისინი, როგორც თავის დროზე ტრანსილვანიაში, აქაც გერმანელ გლეხებს ასახლებდნენ და კოლონიზაციას ახდენდნენ. 1310-1350 წლებში პრუსიაში უკვე იყო 1400 გერმანული სოფელი. ტევტონთა დედაქალაქად კი ითვლებოდა ქალაქი, ციხე-ქალაქი მარიენბურგი, მალბორგი, რომელიც დღესაც არსებობს, და სხვა მნიშვნელოვანი ქალაქები კი იყო კენიგსბერგი, მარგენჰაიმი, ტორუნი და ასე შემდეგ. ჩვენ რო ნახოთ რა ტერიტორიას ფლობს სიდიდით, ესე გაყენებულად კი დიდია, ორდენისთვის საკმაოდ დიდი სივრცეა, ესე მიბმით ამ ხელა სივრცეს ფლობს, ანუ აი ამ ხელა ტერიტორიის მქონე, რო ვის ებრძვის მერე, ხო, იგივე ლიტვის დიდ საგრაფოს ებრძვის, პოლონეთს ებრძვის მერე, ხო, გვიან და გვიან, ანუ თითქოს რუკას რო შეხედავ, ძალიან მარტივად უნდა დამარცხდნენ ტევტონები თავ სიდიდიდან გამომდინარე, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს რა სახე ვისი შექმნილია ეს სახელმწიფო და როგორი სახელმწიფოა, ხო, ეს არის ორდენი, აი პროფესიონალ მეომრების მიერ შექმნილი სახელმწიფო, რომელიც თან ბერები არიან, ანუ თან რომლებიც მიყვებიან ძალიან მკაცრად დადგენილ წესებს, ასრულებენ ამ წესებს და არიან ძალიან მაგარი მეომრები. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მინდა რომ გამოვყოთ მსმენელისთვის. ჩვენ თქვით, რომ აღმოსავლეთში, წმინდა მიწაზე, ტევტონთა მნიშვნელობა ისეთი დიდი არ ყოფილა სამხედრო თვალსაზრისით, როგორც ეს შეიძლებოდა ყოფილიყო ტამპლიერებისა. მაგრამ მთელი ეს ამბები ახლა, რასაც შენ მოყევი პრუსიასთან დაკავშირებით, საინტერესოა, რომ ხდება იმ ჯვაროსნული, ის არ არის ჯერ დამთავრებული. ანუ ჯვაროსნებს ჯერ არ დაუტოვებიათ წმინდა მიწა. არც ტამპლიერებს, არც ტევტონებს და არც არავის. იქ მიმდინარეობს მთელი ეს ომები მუსლიმების წინააღმდეგ და აი ამის პარალელურად ხდება ევროპაში ეს სამხედრო მოქმედებები, იგივე უნგრეთში მანამდე და შემდეგ პრუსიაში, რაც უნიკალურია. ანუ ტამპლიერთა ორდენს ევროპაში ასეთ სამხედრო ოპერაციებს არ ატარებს ის, ხო ასეა? სადა აქვს? კი, მას აქვს, აქ მიწებიც აქვს, ყველა კი იქ ეხმარებიან სიტყვაზე რეკონკისტაში ესპანელებს, მაგრამ ასეთი ამ ფორმით ერთიანი რაღაც ჯვაროსნული მოძრაობა აწარმოოს რომელიმე სხვა ორდენმა, იქ ჩამოყალიბებულმა ორდენმა, თორე პატარა ორდენები დასავლეთ ევროპაში რა თქმა უნდა არსებობს, ამ მხრივ უნიკალურია ტევტონთა ორდენი და ჰერმან ფონ ზალცა, რომელიც ამ დროს იყო მაგისტრი 20-იან წლებში, აი ამ სივრცეს, პრუსიასთან სივრცეს, პრუსიასთან ომის სივრცეს, ასე ვთქვათ, განიხილავდა კარგ საშუალება თავისი რაინდებისთვის და მომავალი რაინდებისთვის, წვრთნისთვის, ბრძოლის უნარიანობის ჩამოყალიბებისთვის, რათა მერე აი ეს აქ დაგროვებული ცოდნა, გამოცდილება და მთელი ამბები შემდეგ გამოეყენებინათ
წმინდა მიწაზე. ანუ საბოლოო მიზანი ასე იყო აღქმული, რომ მაინც მუსლიმების დამარცხება იყო წმინდა მიწაზე და აი ამ მიზნისთვის ძალიან მაგარი საშუალება იყო აქ თავიანთი სახელმწიფოს ქონა და მუდმივი დაპირისპირებები და შეტაკებები წარმართებდნენ. თუმცა პრუსიელებთან კი გამოუვიდათ ეს და საბოლოოდ ფაქტობრივად პრუსია როგორც წინა პირვანდელი სახით გაქრა და გერმანულ სივრცედ იქცა. Magram nu agar peri gamouvidat, ra kuia. Tsminda mitsaze ar gamouvidat, mana Prusiashi gamouvidat. Kidev erti ordeni, romelis Baltiispiretshi mokmedebda, iqo Livoniis makhvilosanta ordeni, romelis shemdgomshi Teutonebs sheuvertsda. Am ordenis mashtabebi gatsilebit mtsire iqo, tumtsa tavdapirovlat sakmaod tsarmatebulebi iqnen. Mas shemdeg rats Litvelebsa da Semigalielebtan damarsne Zaules bzolashi 1236 tsels, makhvilosanta ordenis didi natsili ganadgurda. Darchenilebi kidel Teutonebs sheuvertsnen. Mas shemdeg isini itsodeboden uke Livoniis ordenat da inarchunebden tavians tsesdebas samosa da administratsias. 1242 წლის 5 აპრილს ჩუდის ტბაზე გამართა რუსების ეროვნული სიამაყე, ეგრეთ წოდებული ყინულზე ბრძოლა, რომელშიც ნოვგოროდელებმა ალექსანდრე ნეველის სარდლობით დაამარცხეს ლივონიის მახვილოსანთა ორდენის რაინდები. ყინულზე ბრძოლა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გაზვიადებული ისტორიული მოვლენაა თავისი მასშტაბებითა და შინაარსით. მასში მონაწილეობდა სულ რამდენიმე ათეული რაინდი მახვილოსანთა ორდენიდან და მათი მცირერიცხოვანი მოკავშირე რაზმები. Новгородის დროშების ქვეშ დაახლოებით ორჯერ უფრო დიდი ლაშქარი იდგა. რუსებმა ბრძოლის განსაკუთრებულად გაპიარება დაიწყეს საბჭოთა პერიოდში და მიზანმიმართულადაც. პირველ რიგში წყაროებიდან ამოიღეს რაც კი შეიძლებოდა ყველაზე დიდი რიცხვები ბრძოლის მასშტაბების გასაზრდელად, ასევე დანაკარგებისაც. შემდეგ დაიწყეს ბრძოლის პოლიტიკური მნიშვნელობის ხელოვნური გაზრდა, აქციეს ტევტონ რაინდთა ორდენის ექსპანსიის შეჩერება აღმოსავლეთში, როდესაც რეალურად ტევტონთა ორდენს ამ დროისთვის აღმოსავლეთში ექსპანსიისთვის არც გეოგრაფია უწყობდა ხელს, არც სამხედრო ძალები და არც პრუსია ლიეტოვაში ჰქონდა დამთავრებული თავისი საქმე. Ამავე დროს საყდენი ცენტრები შორს ჰქონდა და ამ ტერიტორიიდან და არმიის გაგზავნა და შენახვა და მართვაც ძალიან რთული იქნებოდა. ორდენი უკვე უფრთხოდა ამ დროსთან სამეზობლოს, უშუალო მტრებს, პოლონეთის სამეფოსა და ლიეტუვის დიდ სამთავროს. მახვილოსანთა ორდენის მასშტაბები კი გაცილებით მცირე და მოკრძალებული იყო და ის ვერ შეძლებდა იმ მასშტაბის ექსპანსიას, რასაც ტევტონთა ორდენი აკეთებდა წარმართულ პრუსიასა და ლიეტოვაში. ჩუდის ტბის ბრძოლას რუსები აყენებენ 1410 წელს მომხდარი გრუნვალდის ბრძოლის გვერდით, რომელშიც შემდგომში პოლონეთ-ლიტვა და მათი მოკავშირეები მეფე ვლადისლავ იაგელოსა და დიდი მთავრის ვიტაუტას დიდი სარდლობით დაამარცხებენ ტევტონთა ორდენს. თვითონ ტევტონ უშუალოდ ტევტონთა ორდენი საბოლოოდ ან მხარე, ანუ ორი მხარე ხო აქეთ ასე ვთქვათ, ეს ნოვგოროდი და მე მოწინააღმდეგე მხარე ხო, რომელშიც ლივონის ორდენის რაინდები არიან და ასევე სხვებიც არიან იქ, ანუ ხე მარტო რაინდები არ არიან, დანიელებიც არიან და სულ ჯამში მათი სხერპლი სხვადასხვა ავტორის მონაცემით, ანუ მაქსიმუმი სხერპლისა 450 ადამიანს არ ცდება მაქსიმუმი და ამ 450 ეს მაქსიმუმი რიცხვია და ძალიან ბევრი მკვლევარი მიიჩნევს რომ ესეც გაბერილია და ამ 450-დან რაინდი შეიძლებოდა ყოფილიყო ჯამში 100, რომელთაგან 60 თქვეთ ჩავარდა. ან რაღაც ეგრე. ანუ შეუძლებელია რომ ამ რაოდენობის მარცხს რაღაცა დაღი დაესვა ორდენისთვის და ეს კარგად ჩანს, რომ არც მომხდარა, ხო? ამის მერე არის დიდების წლები ტევტონთა ორდენისა, საერთოდ მე-14 საუკუნეშია და ეს ამბავი 1242 წლებში ხდება, ხო? თუმცა ასე შეფუთა რა, ხშირად ხდება ხოლმე. მაგრამ რატომ იყო ასე საჭირო ყინულზე ბრძოლა საბჭოთა პროპაგანდისთვის? ან ვის წინააღმდეგ იყო ის მიმართული? ყველაზე ზუსტად ამ კითხვას ცნობილი საბჭოთა ისტორიკოსი ლევ გუმილოვი პასუხობს. თათარ-მონღოლური უღელი კი არ წარმოადგენდა საფრთხეს რუსეთის არსებობისთვის, არამედ კათოლიკური დასავლეთ ევროპა ტევტორთა ორდენის სახით, აღნიშნავდა გუმილოვი. მოკლედ რომ ვთქვათ, საბჭოთა ანტიდასავლურმა პროპაგანდამ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ყინულზე ბრძოლის პოპულარიზაციასა და რუსულ იდეოლოგიაში დამკვიდრებაში და ამას მოწმობს შემდგომში 1939 წელს არსებული გადაღებული ფილმი ამ ბრძოლის შესახებ, სადაც ძალიან არის გაბერილი ეს ყველაფერი, ამის მნიშვნელობა და რაღაც პოლიტიკურ კონტექსტში უფრო განსახილველი, ვიდრე რეალურად რაღაცა ისტორიული მნიშვნელობის მოვლენა, რომელიც თავის დროზე მოხდა და ახმა მოხდა ამ მოვლენისა ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში. ჩაიძირნენ ეს
germaneli raindebi tbashi ese ari da svatashoris is filmi nu a gasagebia kho rato chaizirden germanelebi ik da rogru tsqinvale gamarjveba moipoves rusema 30 tselebis bolos xteba me 20 saukunis da propagandistuli filmia tumtsa am propagandistul ma filma mere faktobrivat miigo traditsiuli istoriografiashi damkvidrebuli ambis an tavari inspiratori aghmoshta filmi ro es chudis tvaze bzolas sazogadod tsnobilia da aramarto sazogadod enciklopediash doneze sabchota enciklopedis doneze ese ro ma amartsxebs neveli germanelebs romelis garbian da tbashi zalyan bevri germaneli izireba tumtsa nu mere uqleva dzieba ase tvat achvena ro realurad istoriografiashi anu qlevit istoriografiashi dar propagandistul istoriografiei ase beuri am sakitxis mqlevari ar fikrobs da tsarobis arizleva amis tkmis sashvalebas art tserilobiti da art vizualuri tsqaroebi ki ik tbebi figurirebs da qinulits ari naxsenebi da vigatsa daixcho kidets magram ese rogorts a filmshia ro sheiqares es gerbadeli raindebi da ertianat chadzires am tbashi egri ar qopila tumtsa nu ekha mains egre darcha tumtsa eger chven ჩვენ სვენელს მე ეწოდინება რომ ეგრე არ არის და შეუძლია საკითხი თუ დაინტერესებს უფრო ღრმადაც ნახოს არის ამაზე არაერთი სტატია და ყლევა წარმოდგენილი მე-13 საუკუნესა და მე-14 საუკუნის დასაწყისში ტევტონები მოხერხებულად სარგებლობდნენ დაშლილი და სუსტებული პოლონეთის მდგომარეობით და ავიწროებდნენ მათ, მაგრამ 1320 წელს პოლონეთი ერთიან ძლავს სახელმწიფოდ ყალიბდება მეფე ვლადისლავ პირველი ლოკეტეკის მმართველობისას, ხოლო საუკუნის მიწურულისთვის პოლონეთის დედოფალი იადვიგა ცოლად შეირთო ლიტვის მთავარმა ვლადისლავ იაგელომ, რომელიც პოლონეთის ტახტზე ვლადისლავ მეორის სახელით ავიდა. მაშინვე ლიტუელებმა მიიღეს ქრისტიანობა და კათოლიკური ეკლესიის სამცხეს შეუერთდნენ. სხვათაშორის მანამდე პოლონეთთან დაპირისპირების დროს გდანსკი რო გდანციგი აიღეს პირდაპირ, ანუ პოლონეთთან პირველი დაპირისპირება, რაც აქვს გაერთიანებამდელ დაპირისპირებაში, იქაც კი თელ რიგ წარმატებებს მიაღწიეს ტევტონებმა და ის დერეფანი, ანუ მანამდე ტერიტორიის დანციგის დერეფანი მე ეს უკვე ცნობილია, ხო? პრობლემა მაშინაც იყო, ანუ მიბმული არ იყო საღვთორომის იმპერიას ტევტონთა ორდენის მიწები და აი პოლონეთთან დაპირისპირებაში ეს ისიც პრობლემაც მოაგვარეს, კიდევ უფრო ტკიცედ დაუკავშირდნენ დანარჩენ გერმანულ სივრცეს და აი ცალცალკე, ესე იგი, ლიტვასთანაც მეტნაკლებად წარმატებულები არიან, პოლონეთთანაც მეტნაკლებად წარმატებულები არიან და ნუ ბოლოს უკვე ეს ორი სახელმწიფო რო გაერთიან და მერე უკვე სერიოზ სხვათაშორის აი შენ ვიტაუტასი აღნიშნე, აი მათ შორის დაპირისპირება ვლადისლავსა და ვიტაუტას შორის ამაშიც ტევტონები მონაწილეობდნენ, ანუ დიპლომატიით და ინტრიგებითაც დაიწყეს მოქმედება, რითიც არ ეძლეოდა პოლონეთ-ლიტვას ერთობლივი ფრონტი ტევტონთა წინააღმდეგ მოქმედებისა შიდა დაპირისპირების გამო, მაგრამ მერე ვიტაუტასმა ასე ვთქვათ გაიაზრა და გაიგო, რომ ტევტონები მის მიწებსაც უყურებდნენ ესეთი თვალით, ხარბი თვალით და მერე უკვე ისიც დაუპირისპირდა მათ და ნუ უკვე ძალიან რთული იქნებოდა რა თქმა უნდა გერმანელებისთვის ამ ხელა სახელმწიფოს წინააღმდეგ ომი. ერთადერთი დასაყდენი რაც ჯვაროსნებმა იპოვეს ძალაუფლების შესანარჩუნებლად იყო ჟმუდის მიწა, სადაც ჯერ კიდევ ნახევრად ველური წარმართი ხალხი ცხოვრობდა ამ დროისთვის. მალე ჟმუდელების უმრავლესობამაც პოლონელებისგან და ლიტუელებისგან მიიღეს ქრისტიანობა და ორდენისის გამაქრისტიანებელი საქმიანობასაც ფაქტობრივად ბოლო მოეღო. პოლონეთი კი ამ დროს უფრო მეტად ძლიერდებოდა ლიეტუასთან ერთად, იმიტომ რომ ლიეტუის მართველად მეფეს თავისი ბიძაშვილი, დიდი მთავარი ვიტოლდი ყავდა. ვიტოლდი იყო ძალიან ფიცხი და მეომარი ადამიანი და ორდენთან ომის ერთ-ერთი ინიციატორიც იყო. ჯვაროსანთა დიდი მაგისტრი კონრად ფონ იუნგენი ყველანაირად ცდილობდა რომ ომი თავიდან აეცილებინა, მაგრამ მისი სიკვდილის შემდეგ, როცა დიდ მაგისტრად მისი ძმა ულრიხ ფონ იუნგენი აირჩიეს, რომელიც გაცილებით უფრო ფიცხი და მებრძოლი ხასიათის ადამიანი იყო, აღმოჩნდა რომ ომი გარდაუვალი იყო ამ დროისთვის უკვე. მიზეზად კი გაუგებრობა იქცა ჯერ დობჟინის მიწაზე, შემდეგ კი სამოგიტიის აჯანყება და ერთი რამდენიმე ციხესიმაგრის გადაწყვა მხარეში. ლიეტუვა და პოლონეთი მიემხრენ ამბოხებულებს, ომი დაიწყო, ჯვაროსანთა სხვადასხვა ჯვაროსნებმა დაიწყეს ინიციატივა, მათ ხელში იყო და რამდენიმეჯერ შეუტიეს პოლონეთსა და ლიტვის ციხესიმაგრეებს,
თუმცა დროებით საბრძოლო მოქმედებები შეწყდა და საქმეში ჩაერთო ჩეხეთის მეფე ვაცლავი, რომელმაც მხარეები განსაჯა. Თუმცა ის მოისყიდეს ჯვაროსნებმა და ვაცლავმა ტევტონები გაამართლა პოლონეთთან ომში. პოლონელები ამ პირობებს არ დათანხმდნენ და ომი კვლავინდებურად გაგრძელდა. 1410 წელს გრიუნვალდის ველზე მოხდა გადამწყვეტი ბრძოლა ტევტონთა ორდენსა და პოლონეთ-ლიტვის გაერთიანებულ ლაშქრებს შორის. ეს იყო თავისი ეპოქის ერთ-ერთი უდიდესი ბრძოლა. მასში ორივე მხრიდან მონაწილეობდა დაახლოებით 20,000-მდე მეომარი, თითო მხარეს ყავდა 15-20,000 კაცი დაახლოებით, რაც იმ დროისთვის ძალიან სერიოზული რიცხვი იყო შუა საუკუნეების ევროპისათვის. გრიუნვალდის ბრძოლაში ერთ მხარეს იდგა პოლონეთი, ლიტვა, მათი მოკავშირეები, მათ შორის იყვნენ ბესარაბები, ვალახები, იყვნენ მათ შორის თათრებიც კი, რომელიც თანყავდა ვიტოლდს, ლიტვის დიდ მთავარს, ხოლო ჯვაროსნების მხარეს იყვნენ მოხალისე რაინდები მთელი ევროპიდან, იყვნენ პრუსიული თავადაზნაურობა, რომელიც ცხოვრობდნენ ორდენის დაპყრობილ მიწებზე და რა თქმა უნდა თვითონ ტევტონი რაინდები, რომელთა რიცხვი საერთოდ მცირე იყო ხოლმე, დაახლოებით 250-მდე რაინდი იყო სწორედ აი ტევტონთა ორდენში, რასაც ეს წოდება ჰქონდა, იმიტომ დანარჩენები როგორც სხვა ორდენებში იყვნენ სერჟანტები ეწოდებოდა, ანუ ისინი რომელსაც ჯერ კიდევ რაინდის ხარისხი არ ჰქონდათ მიღწეული, თუმცა თავიანთი აღჭურვილობით გამოდიოდნენ ორდენის სამსახურში და ასევე მათაც ჰქონდათ ორდენის წევრის სტატუსი ამ შემთხვევაში. ბრძოლა სხვადასხვაშორის თავდაპირველად ისე წარიმართა, რომ თითქოს ტევტონები იმარჯვებდნენ ამ ბრძოლაში, მათ სხვადასხვაშორის არტილერიაც ყავდათ, თუმცა დიდად ვერაფერში ვერ გამოიყენეს. უმთავრესი ძალა მაინც იყო მძიმედ აღჭურვილი რაინდული კავალერია, რომელმაც გაარღვია ლიტველების რიგები და ლიტვის არმიის დიდი ნაწილი ბრძოლის ველიდან გაიქცა უბრალოდ. მაგრამ შემდგომში პოლონელებმა მოახერხეს შეეკავებინათ ტევტონები, რის შემდეგაც დაბრუნდნენ ლიტუელები ბრძოლაში, ასევე მათი მოკავშირე თათრებიც, რომელმაც სხვადასხვაშორის მოაწყეს თავისებური გაქცევის და შემდგომში საფარის მოწყობის ხერხს მიმართეს მოკლედ ბრძოლაში, როგორც იცოდნენ ხოლმე საერთოდ და გაამართლა ამანაც. აი გარმა არმა არ ვიცოდი. ჯვაროსნები ნენელა იწყებენ უკან დახევას, ალყაში ექცევიან უფრო მრავალრიცხოვანი პოლონურ-ლიტური არმიისა და ვლადისლავ იაგელო საბოლოოდ აღწევს ძალიან დიდ გამარჯვებას მათ ლაშქარზე. ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი ბრძოლა თავისი ეპოქისა, როგორც გითხარით, ძალიან დიდი მნიშვნელობისა, იმიტომ რომ ეს არის ორდენის დასასრულის დასაწყისი. მასში იღუპება თვითონ დიდი მაგისტრი ულრიხ ფონ იუნინგენი და შემდგომში უკვე მალბორგი, მათ დედაქალაქიც კი მოექცევა ალყაში, თუმცა ჯერ კიდევ აქვს ორდენს იმისი ძალა, რომ გადაურჩეს ამ შემოტევას, ლიტვისა და პოლონეთის ამ ძლიერ შემოტევას. სხვადასხვაშორის 1410 წელს მარიენბურგის ალყის დროს ესეთი ფაქტი მოხდა, რომ პოლონელმა არტილერისტებმა ჭურვი ესროლეს ქალაქს და ერთ-ერთი ეს უზარმაზარი ჭურვი გაიჭედა იმ შენობის კედელში, რომელშიც იმ დროს სამხედრო თათბირი მიმდინარეობდა და ეს ჭურვი დღემდე არის მალბორგის ციხესიმაგრეთა თვალებს შეგიძლიათ ნახოთ გაჭედილი გალავანში. ამის უკვე, ანუ მთლიანობაში ამ ბრძოლის შედეგი იმ მომენტისთვის კი არ იყო ის, რომ ორდენი მთლიანად გადავიდა ორდენის ტერიტორიები პოლონეთისა და ლიტვის ხელში, მაგრამ ორდენმა დაკარგა თავისი სამხედრო ძალა, დაკარგა სიმდიდრე და ძალაუფლება დროთა განმავლობაში. 1466 წელს ტორუნის მეორე ზავის შემდეგ ორდენის თითქმის მთელი ტერიტორია კენიგსბერგის გამოკლებით პოლონეთს შეუერთდა და ტევტონთა სახელმწიფოს უკანასკნელი ნაშთიც პოლონეთის ვასალი გახდა. გრიუნვალდის ბრძოლა გამორჩეულია იმითაც, რომ მასში მონაწილეობდა ორი განსხვავებული არმია, ორი სამყარო, დასავლეთ ევროპული და აღმოსავლეთ ევროპული. ტევტონთა მხარეს ძირითადად იყვნენ გერმანული ხალხები, ხოლო პოლონეთთა მხარეს უფრო სლავები. ამიტომაც აი ეს ბრძოლა მართლა კიდე გაცილებით უფრო დიდ მნიშვნელობას ატარებს, ვიდრე ის რუსებისგან ამოქეხილი ერთ დროს ჩუდის ტვის ბრძოლა, იმიტომ რომ გრიუნვალდი მართლა იყო წელში გადატეხა ამ ბრძოლამ ტევტონთა ორდენი და დაამთავრა მათი არსებობა რეალურად აი ამ ტერიტორიებზე. ახლა რაც შეეხება ტევტონთა ორდენის შემდგომ არსებობას, ეს ორდენი არ განადგურებულა მთლად. ანუ გიგულისხმება ის, რომ მათ დაკარგეს ის მნიშვნელობა და ფუნქცია, რაც თავის დროზე შუა საუკუნეებში ჰქონდათ, მაგრამ აგრძელებენ არსებობას სხვადასხვაშორის. მე საერთოდ ის, მან რა ქვია, გრანდ დიდმა მაგისტრმა
luteranismi მიიღო და ordeni სათოთ ის გახდა რაღაცა სეკულარული გახდა ტონები დღემდე არსებობს ეს ordeni ამ სახელით ვენაში აქვთ штаბინა და ეს არის პრო საქველმოქმედო ორგანიზაცია. ანუ ეს არადოს არაფერი არ დაუბრალებიათ ტევტონებისთვის შემაკეულობა და არ გაუნადგურებიათ არასდროს. ანუ სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ფორმით სულ არსებობდა. თუ არ არსებდა ეს პერიოდი იყო ხოლმე ძალიან ცირეხნიანი და დღემდე არსებობს და ქველმოქმედებას ეწევა. რაც რა თქმა უნდა ცუდი არ არის ქველმოქმედებას რო ეწევა. Nu, da, ordinul datorează ძალიან დიდი კვალი ბალტიის პირეთში, ეს ეხება როგორც იმ ქალაქებს, რომლებიც დღეს აქ გვაქვს, ანუ შემთხვევაში ყველა ქალაქზე აქვს თითქმის მათ კვალი თავის დატოვებული, იგივე დედაქალაქები იქნება ეს ლიტუვის, ლატვიისა და ესტონეთისა თუ პოლონეთის ტერიტორიაზე არსებული მთელი რიგი ციხესიმაგრეები და დასახლებები, ასევე გერმანული კულტურის შემოტანა აქ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ტევტონთა ორდენის მემკვიდრეობისა და სწორედ გინდა ასე შევხედოთ და გინდა ისე კულტურულად ისინი ამ კუთხით ასე ვთქვათ ხელოვნება იქნებოდა ეს არქიტექტურა იქნებოდა რა იქნებოდა რა თქმა უნდა ბევრად უფრო წინ იყვნენ იგივე ეს ციხესიმაგრეები რაც არის მაგ სივრცეში და რო შეხედავ ეს არის მინდა წყლის რაღაც ევროპული ამბავი და რაინდული და აი რასაც შუა საუკუნეები ქვია მათი უმეტესობა გინდა არ გინდა ტევტონების გერმანელების ხელწერა ასე ვთქვათ და ეგ ფაქტია მაგას ვერ გავექსებ. ბოლო მე-18 საუკუნეებში აქ გაჩენა პრუსიული სახელმწიფოსი პრუსიისა, რომელსაც საფუძველი სწორედ ჩაეყარა ტევტონთა ორდენის მიერ განხორციელებული გერმანული კოლონიზაციის წყალობით. როდესაც შემდგომში აქ იქნება პრუსიის სახელმწიფო და პრუსიის სახელმწიფო კი საბოლოო ჯამში შემდგომში გახდება გერმანიის გამაერთიანებელი. ასე რომ ტევტონთა ორდენის ჩრდილოური ჯვაროსნული ომი აღმოჩნდა ძალიან დიდი მნიშვნელობისა მთლიანად ევროპისა და გერმანიის ისტორიისა განსაკუთრებით. ერთი რამ, რასაც გავიხსენებდი ტევტონთა ორდენზე და ურჩევდი ჩვენს მსმენელსაც, იმიტომ ჩვენ ახლა ამ პოდკასტში საკმაოდ ზოგადად განვიხილეთ ეს თემა, გაცილებით ბევრია სალაპარაკოთ, თუნდაც ეს პრუსიელების წარმართი პრუსიელების საკითხი, რომელიც საკმაოდ მონდოვანია სხვათაშორის და არ არის კარგად გამოკვლეული, იმიტომ რომ რთული საკითხია, ფაქტობრივად გაანადგურა ორდენმა და არც არანაირი წერილობითი ძეგლები არ დაუტოვებიათ ხო პრუსიელებს და ძალიან რთულია მათზე საუბარი, თუმცა არის გარკვეული ცნობები და შეგვიძლია უფრო სხვა დროს კიდევ ცალკე განვიხილოთ. რაც მინდოდა მეთქვა, ეს არის ძალიან საინტერესო ისტორიული რომანი არსებობს ტევტონთა ისტორიაზე, ტევტონ რაინთა ისტორიაზე, ეს არის სენდრიკ სენკევიჩის ჯვაროსნები, შესანიშნავი წიგნი, რომელშიც აღწერილი არის სწორედ აი ორდენის ისტორიის გადამწყვეტი მომენტი და წიგნი თავდება გრიუნვალდის ბრძოლის ვრცელი აღწერით და მე ვისაც უყვარს ისტორიული წიგნები ურჩევ გაეცნოს ამ ნაწარმოებს თუ აქამდე არ აქვს წაკითხული, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგად არის გადმოცემული იმის პერიოდი, მეპოქის სული, პოლონური გადმოსახედიდან არის მართალია დაწერილი, მაგრამ ჰენდრიკ სენკევიჩი არის ნობელიანთი მწერალი, ძალიან დიდი პოლონელი მწერალი, რომლის წიგნებითაც აუცილებლად ისიამოვნებს და არც ის წიგნი არ არის რა თქმა უნდა გამონაკლისი ამასთან დაკავშირებით. ახლა კი მინდა პოდკასტის მსმენელს დავემშვიდობო. მადლობა ნიკა სტუმრობისთვის. იმედია კიდევ დაგვიბრუნდები შემდგომში. მადლობა პირიქით მოწვევისთვის. მომავალ პოდკასტამდე გემშვიდობები. ნახვამდის. იესოს ქრისტეს გარდაცონ თანდაღარაი თანდაღარაი ძისე ქველნე იბგეზონ თანდაღარაი. Deitet und dein.